ლონდონში კულინარიული ანშლაგია, მასპინძელი National Geographic-ის მოგზაურთა კვების ფესტივალია. იქ, სადაც კულინარია მთავარი თავშესაქცევია, შეუძლებელია, რომ ქართული სუფრა და კერძი თვალში არ მოგხვდეს. რა და ქართული ღვინისა და კერძების იმედი ყოველთვის და ყველგან გვაქვს. ამჯერად ხაჭაპურმა, ხინკალმა და ღვინომ ყველაზე კონსერვატიული საზოგადოება უნდა მოხიბლოს და, როგორც ჩანს, ამას წარმატებითაც ახერხებს. ამაზე მოწმობს ის განსაკუთრებული ხალხმრავლობა, რომელიც ქართული სტენდის ირგვლივ თავს იყრის. სოფო ბერიძე ადევნებს თვალყურს ქართული კულინარიის ტრიუმფს ნისლიან ალბიონზე. ქართულ სტენდთან დილიდან განსაკუთრებული ხალხმრავლობაა. National Geographic-ის გასტრონომიული ფესტივალის მონაწილეები ქართულ ღვინოსა და სამზარეულოს აგემოვნებენ. საერთაშორისო ავტორიტეტული გამოცემის ამ ღონისძიებაში ჩვენი ქვეყანა წელს პირველად მონაწილეობს და ეს კადრები საქართველოს მიმართ განსაკუთრებულ ინტერესს ადასტურებს. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი გვეუბნება, რომ ფესტივალი კარგი შესაძლებლობაა საქართველოს ტურისტული პოტენციალის პოპულარიზაციისა და ქვეყანაში უცხოელი ტურისტების მოზიდვისთვის. National Geographic ის საკმაოდ პოპულარული, რეპუტაბელური მედია საშუალებაა, მას ცალკე ხაზი აქვს გასტრონომიის მიმართულებით, ქვეყნების პოპულარიზაციის, ქვეყნების როგორც ტურისტული დანიშნულების ადგილის პოპულარიზაციისთვის და ფიქრობთ, რომ ჩვენთვის ძალიან წარმატებული პლატფორმა არის. საქართველოსთვის National Geographic-ის კვების ფესტივალში მონაწილეობა არის შესანიშნავი შესაძლებლობა, რითაც საქართველოს შეუძლია შთააგონოს და მოიზიდოს ვიზიტორები თავისი კვებისა და ღვინის მდიდარი კულტურით. ძალიან მოხარული ვარ, რომ ამ ფესტივალში საქართველო არის წარმოდგენილი. ქართული ტრადიციული კერძები ფესტივალის პირველ დღეს სტუმრებისთვის გურამ ბაღდოშვილმა მოამზადა. შეფი უცხოელი ვიზიტორების გაოცებას გულსართიანი კერძებით შეეცადა და თამამად შეიძლება ითქვას, რომ მარტივადაც გამოუვიდა. ქართული სამზარეულო წარმოუდგენლად გემრიელი აღმოჩნდა და სანანია, რომ აქამდე ის დაგემოვნებული არ მქონდა და არ ვიცოდი თუ ასეთი გემრიელი იყო. ცომი იყო ძალიან წვნიანი და მსუბუქი, ასე რომ აუცილებლად კარგად შევისწავლი ქართულ კერძებს. National Gastronomic-ი ძირითადად დაინტერესებული არის აღმოჩენებით. იმედი არის, რომ ინგლისელი მოქალაქეები დღევანდელი სტუმრები ვინც დაეწევა აქ ამ ფესტივალს აღმოაჩენენ საქართველოს. ღვინის მწარმოებელი 4 ქართული კომპანია და 1 ლონდონში არსებული ბარი. საქართველოს ფესტივალის სტუმრებს სხვადასხვა სახის ქართული ღვინით გაუმასპინძლდა. ღვინის ეროვნული სააგენტოს წარმომადგენელი ამბობს, რომ სოფლიოში პოპულარული ქართული ღვინისთვის National Geographic-ის ფესტივალი ახალი და მნიშვნელოვანი შესაძლებლობაა. ეს გამოფენა ძალიან დიდი გამოფენაა, გათვლილია ადგილობრივ მომხარებელ სეგმენტზე. ეს ძალიან დიდი სეგმენტი აქვს ლონდონში და ჩვენი ქვეყანა წარმოდგენილია თავისი კულინარით, ტურისტული პოტენციალით და აგრეთვე ღვინით. ფიქრობ, ეს შესანიშნავია, პირველად გავსინჯე და ნამდვილად ვისიამოვნე. დარწმუნებული ვარ, კიდევ დიდი სიამოვნება მელის წინ. ქართულ სამზარეულოს წიგნი მიუძღვნა დავით გიგაურმა, რომელიც ლონდონში მცხოვრები წარმოშობით ქართველი მწერალია. იყავით ჩემი სტუმარი, ქართული გასტრონომიისა და რეცეპტების შესახებ მოგვითხრობს. რეალურად ეს წიგნი არის კონცეფცია საქართველოს შესახებ მის ფარგლებს გარეთ. ჯორჯ ბალანჩინი, გენერალი ბაგრატიონი და მათი მსგავსი სხვა ადამიანები წლების განმავლობაში პოპულარიზაციას უწევდნენ ქართულ სამზარეულოს და ქვეყნის სტუმართ მასპინძლობას საქართველოს ფარგლებს გარეთ. ეს არის გასტრონომიის ისტორია, რეცეპტები და ფიქრობ უცხოელი აუდიტორიისთვის ეს მოსახერხებელი და კომფორტული გზაა გაეცნოს საქართველოს. ბრიტანეთი საქართველოსთვის გამორჩეულად საინტერესო ტურისტული ბაზარია, ამიტომაც მთავრობა თბილისსა და ლონდონს შორის პირდაპირი ავიარეისების დანიშნვაზე აქტიურად მუშაობს. ბრიტანეთში მყოფ ეკონომიკის მინისტრის მოადგილეს უკვე ჩანიშნული აქვს შეხვედრები. აქცენტს ვაკეთებ საქართველოს პოპულარიზაციაზე ევროპის ქვეყნებში, ისე როგორც დიდი ბრიტანეთი გამოირჩევა ჩვენთვის სტრატეგიული მნიშვნელობით, რადგან აქედან ჩამოსული ტურისტები საქართველოში ხარჯავენ შედარებით უფრო მეტს, მექნება შეხვედრები ადგილობრივ ავიაკომპანიებთან იმისთვის, რომ ჩვენ უზრუნველყოთ და ქონდეს პირდაპირი ფრენები დიდ ბრიტანეთსა და საქართველოს შორის. National Geographic-ის გასტრონომიულ ფესტივალზე თითქმის ყველა ქვეყანა მონაწილეობს. ღონისძიებას 2 დღის განმავლობაში 6000 სტუმარი ეწვევა. პირველი, რასაც ფესტივალის ვიზიტორები შეხვდებიან, სწორედ საქართველოს.